ვეხ, ე. კრიშტიანო რონალდო გავიჭიდე, ბრო. გიო, ჯე ოლაშქა. ოპა. მოკლედ ფეხბურთელი. მე კარი ვარ. მე კარი ვარ მე. მოგესალმებით მეგობრებო. მე ჯეო ლაშქა, ჩემთან ერთად არის ჯეო დურო. და დღეს ვიღებთ, მოკლედ, რა ქვია ამ თამაშს და მოვიდა უბრალოდ ფეხბურთს ვთამაშობთ რა. ავიღე ბურთი, აბა რა მე კარი ვარ. და გამოიწერეთ არხი, რომ დაიდოს კიდევ ესეთი აბა რა, კი რა მაგარი სევი გავაკეთე მეგობრებო. არა. ავიღე რა თქმა უნდა. არა, შენ რო შენ. აუ, ჩემ უკვე პროები. შენ კიდევ ბურთი, ორი ბურთი მოვსვამთ თუ ჯერ მგონი? არ ვიცი. მოკლედ გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხები, ჯეო ლაშქას YouTube არხი და ლექეთ ვიდეო და გააქტიურეთ ზარის ხილაკი. ასევე ახალი დამწყები იუთუბერი გვყავს მაინკრაფტში პროა. მაინკრაფტში უბრალოდ მარტო. ოდი ლაღამობი ვთქვი ბიჭო. ხო და ჯერ ვიდეო არ უდევს და ვერ გამოიწერთ, მაგრამ ამ ვიდეოს რო დავდეთ შეიძლება ედოს, ამიტომ მაინც გადადით და გამოიწერეთ მისი არხი. დიახ, დიახ. მოიხოდება მე სახლზეც. რაღაცეებს ვფიქრობ და რო არ გამოგჩეთ. ოპა, ე მომიხსნია. აა, ეს დამეგობრებო გავუშვი. ეს მე ბური გოლი გავუშვი. აი ვიდეოს გარეშე რო ვთამაშობ მეგობრებო, რატომღაც უკეთესად ვთამაშობ, რატო არ ვიცი. არა, ჯეო დურო, შენც ეგრე ხარ? იმიტომ რომ რაღაცნაირად თითქოს და სრულად ვერ კონცენტრირდები რა. ხო, იმიტომ რომ მერე უნდა გაჩუმდე. და რო გაჩუმდე რა ვიდეო კი არა, ჩვენი გასწორება გამოდის უფრო. ესეც მოხსენი. ოპაც, კაი. ოპაც. აუ, თეთრი. კიდე მოხსენი. აუ, ადგეს, მე კარი მოკვდა. მე კარი მოკვდა. არ დგებოდა მე კარი. მე კარი არ ადგეს, მოკვდა მე კარი. კომენტარებში დაწერეთ #ფეხბურთი და ყველას დაგიგულებთ. დიახ და თქვენს რო არ გამოგჩეთ რაღაცის გადაღებას ვგეგმავთ. მაინკრაფტის მოკლედ, მაინკრაფტში სერიალები შეიძლება იყოს, რაღაცი შეიძლება იყოს. ვახ, ვახ, რა გავაკეთე? აუ, ვიღაცამ მაგარი წამართვა ბურთი. აუ, ნენა, ამის გარდა ყველას უშუქებდი. მოკლედ კარში არ ვარ, კარგი, კარგი, გამოვალ, მერე გეჩემ რა პრო ვარ. აუ, მე გარეთაც პრო ვარ, კარშიც პრო ვარ, მაგრამ გარეთ რაღაცა დამიმართა. ეს რაღაცა ახალი სკილი რო ვიყიდე, გამაფუჭა. უკეთესი ვიყავი ადრე. ბაც, ჩამოდი. მოდი, მოდი, მოვალ. ჩემი ტაქტიკა. ო, რა ჩაბძიალდა? მე კარი რა იღებს ამ ბურთს ყურე? ვისღაცას პასი ცდილობდა. დავაი, დავაი, ვითხოვ, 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 პასაგერ, პასაგერ, ნობო. აუ, იცით უნდა დავარტყ. აბა რა გოლი. რა ხდება? მოიცა. აუ, ბიჭო, რა იმართა თეთრები მახსოვდა ჩემი თავი, მე ვიხსნები და შენ უბო შენ. ე, ვერ ვმატაობ. ფინტი ვერ გავაკეთე, ჩემი ფინტი. რა პონტია ეს? აუ, რა ნობობა. მე აუ წაართვა? გენაცვალე აუ, შო პენალტი. პენალტი. აბა რა მოხსენით მეგობრებო, კიდევ ერთი სეივი გავაკეთეთ. აუ ბიჭო, ნობობა, ნუბები არიან. მოჩეხავენ და პენალტი რა როგორ ბიჭო სადღაც შორს არიან და ჩემთან ამასობაში მოჩეხილები. ეს პენალტია, წინა არ იყო პენალტი. რა ნაგლობაა? ზუსტად ესე მიქნა ამ ნუბმა. აი, მოდის, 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 რომელიღაცა მოდის. ჩამიწოდე. ან მოპასე. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი, მიდი, მიდი, მიდი. სევი ჩამეთვალა. დავარტყათ, აი. აბა რა ბიჭო. აუ, ჩემი არმა შემიშალა. ბიჭო. ჩემი არმა შემიშალა ნუბმა. აუ, ესე ნუბით ჩემიანია. ბიჭო, გარეთ ყოფნას ძალიან კონცენტრაცია უნდა და ვიდეოს რო ვიღებ რაღაცნაირად ვერ ვერ ამბობ. ხო რა და მირჩევნია მე მგონი კარებში ვიყო. კი. პას უცებ, უცებ შენ უგო. რა გავაკეთე ეს აქ მოვხსენი. და აბა აუ წავაგე. მოიგე, მოიგე. უნდა შემდეგი მატჩი და ხა მე კარი არ მე. დაიწყება თამაში. უყურე რა, აი ისეთ გუნდში მინდა რომ სადაც ნაკლებად ბევრს ურტყამენ. აი ეხლა იქით ურტყამენ, სულ აქით არ ურტყამენ. ეგეთი არ მინდა. მოხსენი კიდევ ერთი ბურთი. დავაი. მეორეც მოხსენი. სულ იქით ურტყამენ. მანქანას დაარბან ზოგჯერ არ მინდა ბიჭო იქით. მესამეც მოხსენი. აბა რა მეგობრებო. მე მყავდეს ნუბები. სამი დარტყმიდან სამი მოხსენი. მე მინდა რომ დამირტყან ანგარიში არ მაინტერესებს, პროსტო დამირტყან. მე კარი ხარ. ოპა, რა პასი გააკეთა? ვერა გააკეთა მთლად კარგი. მეგობრებო, მე მგონი ეს მოზაბეზრებელი ხდება, იმიტომ რომ დაარტყან მაინც, ბიჭო. აშვებიან. რატომ მიღადავებიან შენიანები? თუ გინდა შევცვალოთ გუნდი, თუ გინდა შევცვალოთ გუნდი. მოხსენე კიდე არა, მადლობა, მადლობა. აუ დავსო, იმენა პლეიერი ვიქნები, წინაღამლივი გავაკეთე მეგობრებო. მოკლედ ხუთი სეივი გავაკეთე ძმა, ხუთი. ოპა. ეხლა დაიწყებენ დარტყმას, ჩემი ბედი რო ვიქნი. ოპა, ოპა. აბა რა. აუ ის მეკარე ბიჭო. მე ვარ მეკარე. უკანა და ხო და მერე უკანა მეგონა შენ და მაგიტო კიდე ეს მოხსენი? სხვანაირად. აუ გავიგე და კარგია მეგობრებო. აუ გაჩე იქით გუნდში უნდა გადავიდე რა, უნდა დავაქამბიქო. თორე აქეთ აქვს ძველ ბურთი. უჯარება ეხლა მირჩევნია ჩემით ვითამაშ. უყურე ეხლა დაიწყებენ სასწაულთა მე. აგერ, აგერ მეკარე პას. გავაკეთე წინ პასი. კაი, პასი. კაია. კი, კი. ბურთი უოჭველი გავა. მეკარე მე მომეცი ხოლმე პასი, აგერ ხელს წევ. მეკარე კი არა. ძალიან ადრე გადახდა. აუ, ცოტა პრო მყავდეს. აუ, ბიჭო, შანსი არა. პატკატიც არ გავუკეთებია, ყველა ბურთი მოხსენი, ყველა ბურთი. ბიჭო, რა მაგრად თამაშობ, რა მჭირს? იმენა არის ბუფონი გავხდი. ბიჭო, შეხედე, ჩემი სად პატკატავენ მეგობრებო ვიდეოში ჩანს. გვერდზე პაპატკატებენ და მიმართმევენ ბურთს. რა პონტია ეს, მაო? ოპაც. ურტყა. დედა რა ცოტა. აუ. მიდი მოვიდეს, მოვიდეს. არა! ფუ ბურთი სად გაჩერდა ამ ბურთის მოსყიდული? აუ, თქვენი ბრალია მოსულიყავით აქ რა. დავიდა, მაგრამ კუთხიდან დაარტყა, ერთი გადახდომა და ბურთი აღებული იყო. შენობო თქვენი ბრალია, მე ვერ მივედი ბურთზე. არ შემიძლია გასვლა, რომ იცოდეთ საჯერ იმას გადეთ მეგობრებო. მე სტამინა არ მქონდა ვაფშე რა. რავი აბა. გავიტანეთ აბა რა. ერთი გოლი გავიტანეთ მეგობრებო. ძალიან მაგარი მატჩი ვატარებ და არ ვიცი ჩემიანები თუ გადამარჩენენ. სადღაც 10 ბურთი მოხსენე. მეტი ძმა რა 10. ჯილოვაში გამოიპარა ბურთი. ოპა, ეს რა მოძრაობაა? ე, ვერ დავარტყი. დარტყმა და ვერ. აუ, აიღო, ამიღო. მეკარემ აიღო და ახლა რა ხდება? შენი რა ლაგოა ისე მყავს ბიჭო. რა ბურთი ვერ დაარტყა ჩემი. დავაი, წაიღე, წაიღე. დავარტყი სტამინა. დედა. ძალიან ცოტა აქვს. ცოტა აქვს. აუ, ამას არ მივიღე ეს ბურთი. თორე ეს რაღაცა სისულელეს ბიჭო სტამინა მიხარჯება, ნერვებს მიშლის უკვე ეს სტამინა. სულ სტამინაა ჩემი. მაგერად დამიკორე, გადააგდე ბურთი. გააგდე. 2-1-ია მეგობრებო. დავაი, დავაი, წინ აიღეთ, აიღეთ. წაიღეთ. აუ ბიჭო, სტამინა არ მაქვს დაცვაში არ ჩამოვალ. წაიღე, მეტი წაიღეთ. ოპა. ოპაც. გაიტანეთ, გაიტანეთ. დაარტყი, დაარტყი. დედა აიღო ძმა. რა ბურთი აიღო მეკარე? დედა! აუ, აი, აი, შეთ მაგარი მეკარეა. და მოკლედ წავაგეთ სამწუხაროდ, მაგრამ MVP ვინ იყო თამაშის? მე ამიღო. მე ვიყავი აბა რა ძმა, იმდენი ბურთი მოხსენი. MVP როგორ უნდა ყოფილიყავი, მოკლედ MVP ვარ თამაშის მეგობრებო. მეგობრებო, შემდეგი ხელით დაგიბრუნდით და არ ვიცი ახლა რომელ გუნდში ვარ, მაგრამ მეკარე ვარ, ვიცით. უკვე იმენა დღეს ჯიჯი ბუფონი გავიჩიტე, მეორე მატჩი ნახავი. აუ, დღეს ისეთები ვქენი მე ბიჭო, მაგასთან შედარებით 25 სეივი გავაკეთე ერთ მატჩში. მეც 20 და 20-მდე გავაკეთე მე მატჩში მეც რა. ერთად მოხსენი გადაგმულად სეივები, იმენა ჯიჯი ბუფონი ვიყავი იმ მატჩში. ბიჭო, ბიჭო. თამაშიდან გამოვედი შემთხვევით მე შენთან დავაპაუზე, იმიტომ რომ ოპაც, კარგით. ე. აუ რა დებილობა გავაკეთე, კაი, კაი, მიდი, წაიღეთ, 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 წაიღეთ. მე დავაი, აბა, დავაი, ბიჭები, დავაი, 3-2-ზე ვითამაშობთ. თამაშიდან გავედი. 3-2. ეხლა უყურე რა 3-2-ს ვთამაშობთ, 3-2-ზე ვთამაშობთ დაჯვენება გვინდა, მეკარე ვარ მე. აუ მე მიქითა გუნდის მეკარე ვარ, შენ ტუნისის ხარ ხო მგონი? მგონი. აიღო, კაი ბურთი აიღო. ეხლა ჯიჯი ბუფონები იქნება მეგობრებო აქ ორი. ამიტომ მოიმზადეთ სანახაობისთვის. ხა იქით ჯეო დურუს ვიდეოში გადადით, იქაც ნახეთ რა მომენტები არის მეკარის მაგარი მომენტებია. დიახ, ძალიან მაგარი მომენტებია და გადმოდით. სასწაული მომენტები გააკეთა ჯეოდურუმ წინა მატჩში. გოლი არ გავატანიათ იმას, რა ქვია. ჯეო ლაშქას. მოიცა მე შენიანი ვიყავი და გოლი როგორ არ გამატანია. თავიდან არ იყავი ჩემი. არა, ერთ ოპაც, ოპაც. მოდი შეტევაზე. არა, მაგამდე მეკარე ვიყავი, ერთი გოლი გაგივიდათ, მერე წავედი და გამიტანეს, გამიტანეს ერთი. ისეთ იმაში იყავი, ჩემ ბურთებს არ დაიღებდი. პროსტო ისე არ ყოფილვარ. პრაიმში ვიყავი, პრაიმში. ო, პრაიმ ჯეოდური. მოდი, შეტევაში არიან. აუ, შენ რა მირტყამენ და მე არ მირტყამენ ესენი. მე მინდა რომ დამირტყანდა. მოხსენი? ოპა. დავაი. დავაი. აბა რა კიდე ერთი მაგარი ლეგენდარული სეივი რა. ორ წამს მეგობრებო დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო. არა, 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 დაუნი. 2-1-ია, ვინ იგებს არ ვიცი. მგონი ეგენ იგებენ. კიდევ ერთი. ოპა, საღოლ, საღოლ, საღოლ. რა ბიჭო? ხუთი სეივი. ეს რა გააკეთა? აუ, ეს ჯეოდურუს სამი სეივი აქვს ასევე. აუ, აქ რა გააკეთა ძმა, ჩემ ბრალია რა გადახვდი და უკან შევიდა. აუ, ეს ნუ ბობა თამაშია. აუ კაცი, ორი წამით გაჩერებული ვიყავი და რო დაერტყა გოლი იყო. თქვენ ძმად იყო, დაცვაში არ ხართ, დაცვაში არ არიან ჩემიანები. ჩემი ბრალი არაა მეგობრებო, უბაც. ვაი. ახ კი ნაღამ გაგივიდა. 3-1 ჩვენ ვიგებთ? მე მგონი, იმიტომ რომ თქვენ ერთი ბურთის მეტი არც გაიტანით. კი. თქვენ იგებთ. წავიდა ჩემიანი შეტევაში, წავიდა. ბურთი როდის გაიტანეთ? მე არ მახსოვს. თუ მე რო შემოვედი იყო უკვე. ვახ, ვიდეოში უნდა ვნახო. აუ ვიღე, გამოვედი კარგად. დავბრუნდეთ კარში მეგობრებო. ჩემიანმა ბიჭო რა ქნა? ბურთს ხელ აბა რა? აბა რა გახდა ბიჭო? აბა რა მეგობრებო, 3-2 შეგვიძლია ამოქაჩო, შეგვიძლია. უბრალოდ თუ კარგად ითამაშებენ ჩვენიანები. იგი ბუფონმა 30. ინა ეხლა განახეთ ბიჭო როგორ უნდა მიკარე ოპა ჩემი კაი. ოპაც. აუ ჯეოდორ ნა. აუ ბურთი მოხსენი და ძმა ზემოთ დამიწერა ბურთი მოხსენიო და მაინც გავიდა კარში. გავიდა კარში მაინც. მოკლედ მეგობრებო, მე აქეთ გემში ტოპებით გამოიწერეთ ჩვენი YouTube ხერხებით, დაალაიქეთ ვიდეო და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. აბა თქვენ იცით, კარგად, ბაი. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ დალაიქება. ახლა.